მოხელე გაცილებით ფიქრობდა. ხო და ისლამი იწყება სისუფთავით პირველ რიგში. ნამაზი რომ მოდის, დასაწყისი ისეთი მაქვს, რომ ახლა არის ბეტონით დასრულებული და ისე მიწევს ლოცვა და ეს მიზანშეწონილი არის თუ გამავიცოდეთ ეს უნდა ვილოცოთ ნამაზზე. ნამაზის ერთ-ერთი ფარზი 12 ფარზიდან 12 სავალდებულო პირობიდან ერთ-ერთი არის ან ჩაცმული სამოსის სისუფთავი. ეს სავალდებულო პირობები, ეს 12 სავალდებულო პირობები არის ისეთი პირობები, რომლებთაგანაც ერთ-ერთი თუ არ შესრულდა, ის ნამაზი ყაბული არ იქნება. ამათგან ერთ-ერთი არის ნეჯასეთთან ტაჰარეთ. ნეჯასეთთან ტაჰარეთ გულისხმობს სალოცავი ადგილის და მლოცველის სამოსის სისუფთავეს. ოღონდ ნეჯასეთ ნიშნავს გულისხმობს ისეთ დაბინძურებას, როგორც არის აქ ბოდიში ფეკალური მასები, შარდი, ჩირქი, სისხლი და მსგავსი დაბინძურებები და არა ოფლი, თქვათ გლეხი ყანაში მუშაობს და მიწა, ტალახი, ან მიწისგან დამზადებული რამეები, ან თქვათ მოხელეა და თქვათ აგურის, ცემენტის, სილის მტვერი აქვს, ან თქვათ ავტოზე ინკალია და ზეთი და მსგავსი რამეებით აქვს დასვრილი სამოსი. ესენი არც ერთი ნამაზის შესრულებას არ აბრკოლებს. რა თქმა უნდა, თუ აქვს იმის საშუალება, რომ გამოიცვალოს და მთლიანად სუფთად ტანსაცმელი ჩაიცვას და ისე ილოცოს, უკეთესია რა თქმა უნდა. მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ეს არ ხერხდება და ადამიანი მიზეზს ნახულობს, ანუ იმიზეზებს, რომ მე არ მაცვია ტანზე სუფთად და ამიტომ ვერ ვილოცავ. ეს არ არის ნამაზის დამაბრკოლებელი, შენ ამ მდგომარეობაში შეგიძლია ილოცო, შენ ამ მდგომარეობაში ფარზი არ გაქვს მოხსნილი, ის ვალდებულება არ გაქვს მოხსნილი და ნამაზის ვალდებულებიდან არ ხარ თავისუფალი. ამიტომ დროს ვნახავთ, გამოვიცლით, ვერ ვნახავთ, იმ მდგომარეობაშიც ვილოცავთ, მთავარია ფარზის შესრულება.